სპეციალურად აი ორგანიზმის პრობლემებისათვის ბალონი რომელიც გავაკეთეთ ხო ფოკუს მაგრა იჭერჩემი კამერა ნუ ბოდიში ბატონო რა ვქნა ფოტოაპარატი არა მაქვს და ტელეფონით ვიღებ და ჩავდეთ ჩვენს მოწყობილობაში так ვიღებთ ხა ამაზე და ხრა ხნით სალი ხნით მაგარი საზღვრობა მუშაობა აჰა так ხა ხიდან მოუჭიროთ ამ დიზაინს უბრალოდ ხა ის დაფიქსირებული სამწუხაროდ არა მაქვს და ამიტომ ნეტვორკით ეგ და ფიქსირება. აი ბატონო. ეხა ცოტი კიდე თვისება რა არის.